ერთი ცის ქვეშ კულტურათა დიალოგი. ამ სახელწოდების ფესტივალი ნოდარ დუმბაძის სახელობის მოზარდ-მაყურებელთა სახელმწიფო თეატრში გაიმართა. საქართველოში მცხოვრებმა სხვადასხვა ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლებმა და ქართველმა მოზარდებმა ღონისძიებაზე თავიანთი ნამუშევრები წარადგინეს. ორგანიზატორთა განცხადებით ფესტივალის მიზანს კულტურული მრავალფეროვნების წარმოჩენა წარმოადგენს. ღონისძიება ტოლერანტობის საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილი კვირეულის ფარგლებში გაიმართა. ფესტივალი შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატის ორგანიზებით, კულტურისა და სპორტის სახელმწიფო უწყებებისა და გაეროს სახლის მხარდაჭერით მოეწყო. დღეს ჩატარდა ღონისძიება, კონცერტი, რომელშიც მონაწილეობას იღებდნენ საქართველოში მცხოვრები სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენელი ბავშვები და ღონისძიება ჩატარდა ფესტივალის ერთი ცის ქვეშ ფარგლებში. ახალგაზრდებმა წარმოადგინეს თავიანთი კულტურა, ხელოვნება, იყო ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი ყველასთვის. პროექტი ითვალისწინებს საქართველოში მაცხოვრებელი ყველა ეთნიკური ეროვნების წარმომადგენლების და ქართველი მოსწავლე ახალგაზრდების ურთიერთმეგობრობას, მათი კულტურის ერთმანეთში გაცვლას, მეგობრობას, ტოლერანტობას და სიყვარულს. პროექტში მონაწილეობენ საქართველოს ყველა რეგიონის თითქმის ყველა ქალაქის სამუსიკო სკოლების და კულტურის ცენტრთან არსებული ქორეოგრაფიული ანსამბლები.